მე მოხალისე ვარ. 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 გაგიჟეთ. Helpinghand-ის ფარგლებში ძალიან ბევრი მოხალისე მუშაობდა სხვადასხვა სოციალურ საკითხებზე, როგორც არის მაგალითად ხანდაზმულების დახმარება, მიუსაფარი ცხოველების დაზრუნვა და გარემოს დაცვა. მოხალისეობ ძალიან ბევრი მიმართულებით, თუმცა ჩემთვის ყველაზე გამორჩეული არის კულტურული და შემოქმედებითი ღონისძიებები, რომლებსაც ჩემს მეგობრებთან ერთად ვახორციელებ. მე ვუკრავდი მათთვის სხვადასხვა ინსტრუმენტზე, ჩვენ ვღეროდით ერთად მათ საყვარელ სიმღერებს, ცეკვავდით, ვუზიარებდით სითბოს და სიყვარულს ერთმანეთს, კითხულობდით ერთად წიგნებს და ამ გზით ჩვენ ვცდილობდით, რომ პანდემიით გამოწვეული სხვადასხვა პრობლემა მათთვის შეგვეძლოს უბუქებინა. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი იყო ლაშქრობები, რომელსაც ვატარებდი რაჭის ფარგლებში. მოხალისეები და ასევე მონაწილეები ჩემი პროექტის მიმყავდა სალაშქრო თაში და ასევე ძალიან ბევრი ბუნებრივი ძეგლი დავლაშქრეთ. ამ პროექტის ფარგლებში ძალიან ბევრი ისეთი მოხალისე იყო, რომელიც ჩემს გავს აქტივობებს ახორციელებდა და ჩვენ ერთმანეთს ყოველთვის ვეხმარებოდით, რაც ძალიან მახარებს. Helpinghand-ის პროექტის ფარგლებში ხორციელდებოდა ძალიან ბევრი პროექტი, რომლებიც არის კულტურული საღამოები, ვებინარები, შემეცნებითი წრეები და ასე შემდეგ. Helpinghand-ში მოხალისეობა შემძინა მეგობრები გამოცდილება და მასწავლა თუ რა არის ვიყო მოხალისე. მიხარია, რომ დღეს მეც მათ წრეში შევდივარ. Volunteering has always been important. But especially now, during the COVID-19 pandemic, volunteering has become even more important because solidarity and helping each other is extremely important to be able to overcome the serious challenges that are stemming from the COVID-19 pandemic. პანდემიის დაწყებისთანავე ჩვენ შევძელით დაახლოებით 200-ზე მეტი ახალგაზრდებისა და მუზარდების გადამზადება, რომლებიც აქტიურად დღემდე არიან ჩართული მოხალისეობრივ საქმიანობაში. Volunteering is rewarding. Be one.